눈에 천이가 많은데. 아들. 아들. 시어머니, 다섯 네 번 다섯 번 내가. 비어, 돈 주시고 나가 먹을 피자 좀 만들. 나 다섯 내가 먹을 피자. 애초에 맛. 이게 어릴 때서 텍스메트 일삼 롬가 학생이 쓰고라. 마무리 트렌스 꼬일라 다섯 번 로그 꼬일라 다윗에다 다이차나 소펠이 트렌스 다섯 მერე ისე მოგვიწია და ამოვედით და ჩვენ სამნი ვართ, სამი ჩემი შვილია მარტო სოფელში. სოფელში რომ გახვალ და გარეთ თამაშობენ, სულ ყველას აი ამ ჩვენ მოხუც ხალხს არ მიტყვიან, ისო ხალიათ, რომ ჩემი სამი შვილი დარბის, სკოლა არის და სულ ყველა იმას გადიცდის, აი ჩვენც რომ დავამთავრებთ ამ მეექვსე კლასსა, იგივენაირად უნდა წავიდეთ უკვე, ხო? ჩვენც დავხუროთ უკვე, უნდა წავიდეთ სხვაგან გავაგრძელოთ სწავლა განათლება. მაგრამ ამიტომ ისევ საფრთხეში დგას ეს სოფელი, რომ ეს სამი ბავშვიც მოაკლდება ამ სოფელს, დარჩება სულთნად რა ვიცი, როგორ დარჩება. ალბათ შაბათობას რომ მოყოლ, მაშინ თუ გამოგფიზნდება ეს სოფელი.